ტრადიცია წყაროსთან შეკრებისა, კახეთშიც არსებობს, იმერეთშიც არსებობს, ყველგან არის. ამიტომ თქვით, რომ მოდი დავიწყოთ. თუ ჩვენ ყველა პატარა მდინარეს გავწმინდავთ, რომელიც ნაკადულად მოემართება, მაგ შემთხვევაში დიდი პრობლემა მოგვეხსნება მდინარეების დაბინძურებისა, იმიტომ რომ თქვენც გახსოვთ მაგალითად რამდენიმე წლის წინ, კი არა, შაშანაც იყო, ბოთლები მოცურავე მტკვარზე. იმიტომ რომ ეს შედეგი იყო არა იმიტომ რომ მტკვარში ჩაიყარა ბოთლები, არამედ შენაკადებში ჩაიყარა. ძალიან დიდი რაოდენობა და პირველივე წვიმის დროს ეს ყველაფერი ჩამოვიდა მტკვარში. ესეთი მოვლენები ჩვენ გვაქვს პრაქტიკულად ყველა რეგიონში.